მოგესალმებით. დღეს მე გასწავლით როგორ გავაკეთოთ გიგის და ბასის საიდჩეინი. დავწეროთ რამე ჩვეულებრივი ბიტი. დემონსტრაცია გავაკეთოთ, ავიღოთ ჩვეულებრივი ჰეთი. Okay, I'll be what? Hey, it's me, Tata. How you got past YouTube? აქ არაფერს არ ვაწვევით, ვიტოვებთ ესე. და აქ ჩვენ გვაქვს მეორე ჩანელზე ბასი, ვიღებთ აი მას link to controller. Pick control, pick LFO. აქ ვაწვევით inverted. Input-ი გვაქვს 1, დავაკეთებთ 0 დროს. აჰა, enter-ი და accept. ეხლა შეხედეთ. და მე ეს ბასი რო გასწორდეს და არ იყოს ეს საზეზღრათ არ შვებოდეს ხმის დაწევას აქ ესე ვაკეთებ DK ამით ვოლიუმს ვაკეთებ რამდენი გვინდა რომ ჩაწეროს აქ სრულ ეს იყო. მადლობა. ნახვამდის.